قمر جو بود راگر خست مگر میشه آرامیش اوس اسن تلی گوندی اخر تلی گوندی چوتا دماغوندا مارا دیلی ساعت ساعتیه میدا اوترا ماغوربس دا ახტებ აბა დღეს კი დღეს ჩავიცვი აი თქვენი ფორმა ჩავიცვი მაიკაში ვარ გუნდის წევრი ვარ ფაქტიურად და მინდა ერთი დღე გავატარო თქვენთან ერთად ვсё ესე იგი გასაქმეთ როგორც გუნდის წევს კი გეხმარები ყველაფერს რავი რაც ჩემილია დაგეხმარები აი ბონუსად მიიღებ ერთ კუბს კი ბატონო რაღაც გარენ დარჩით რომ გაღებაში მოგეხო ხო აბა გავაღეთ ჩუკი ავანთოთ ჩუკი წაინთე აბა დავა აუ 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 აბა Yo, ესე ჩვენი ორი ავტომობილი. ჩვენი ორი ბოქსები. აბა რა უნდა გავუკეთოთ, მითხარი. რას ვაკეთებთ რა? აჰა. აა ამაზე პადვესკა არის 452 შესასვლელი, ან ჩამოვიდა 452-ები და გადავტენილია და ძოს ხსნით და ახლოს ვაყენე, ცვლით ბაგაჟნიკს, ჩამოვიტანეთ ისა. უკვე კაი საქმეა. აა ჩატეე ბაგაჟნიკი, ანუ აი ესეთი ვიბროს როგორც უყენია, ეს თვითონ ავტომობილი. ჩვენ ამ ჩემი ძიმე არის და როგორც უკვდა და აუსუბუქოთ ხო მაგას? ხო, ანუ პირველი ამოცანა გვაქვს პადვესკა საბურავები გადავანაცვლოთ წინა უკანა და საბურავი გავამჭერთ. რა დროს დაიჭერს ეს რამდენ ხანში? გეგმა გაქვს? დღეს თუ მოვჭით გაიქნება. აა, საღამომდე. მარა, მინდა რომ გავიაროთ ამ მანქანითაც მე რომ ნახოთ. პროცესი როგორ ვარჯიშობ? უფრო მაგ გეხმარებით ყველანაირად. კიდევ ივარჯიშოთ კიდევ. ხო, კი, კი, უნდა ვივარჯიშოთ. ხელთათმანები მომეცით, ხელთათმანები აბა. ეს არის კინა. ეს არის კარბონი, ხო? ანუ პლასტიკად. კარბონი არის მოკლედ და იმაშველა რა. და რამდენი მოვიგეთ ახლა? 900 გრამი არის, ეს არის 12 13 კილო, სხვა რამე, ჯანს 12 კილო მაინც. 12 კილო მოვიგეთ და ამას დავაყენოთ ახლა ფარები. ხო, აბა რა რო უსაფრთხოების ყველა სტანდარტი დავუდოთ. კაი, ეს გადავდოთ ცოტახანი გვერდს. მინდა რომ ჩვენ მაყურებელმა გაიგოს და თვითონ რბოლელებიც ჩართულები არიან ამ ყველაფერში ხო ამ პროცესში იმიტომ ესე არ არის ხო მოხვედი დაჯექი იგონკავე და წახვედი არ არის ეს სტანდარტი ანუ შენ მანქანას ხვალო შენი არგერ შენ თავს აჰა როგორც გინდა ისა უკეთესიც არის მე თუმკითხავ იმიტომ რომ შენ ყველაფერი კარგი ანუ შენ თვითონ შენი მანქანა ყველაზე კარგად იცი ყველგრე. ესეში კი, თუმცა ეხლა ნუ არ ვთქვი სწორედ რო ეს რაღაცა. ყველაფერში არა, მაგრამ რაღაც წვრილმანებში უნდა იყოს გარკვეული. კი. ანუ პრინციპში ზედათ ესე არის აწყობილი, შა ყველა მანქანა უკაი აი პატრას. ანუ დეტალები დაბოლუტიცისი, ანუ აუს ყველა დეტალი აქვს. კი, ყველა დეტალები დამსუბუქებული. ხო, ყველაფერი რეალურად მანქანა არის, გარედან გავს ეს ფაქტორული მანქანა და გამშვიდა აბსოლუტურად არაფერი არ უგანია იმ მოდელს. ან პრინციპი სადღაც ალბათ ჩვენს. სადღაც ვარ თან. ესე იგი, დაახლოებით 2 საათია, აბა, რას ფიქრობ? რავი, არა, ტემპი გაიგებს რა, მაგრამ მოვასწრებ კიდევაც ვარჯიშს, რა ცოტა ცოტა ვისვენო. ხო. პრინციპში გაიქნება რა. ცოტა ხანი დავისვენო და გავაგრძელოთ, იმიტომ მე ერთი სული მაქვს, როდის დავჯდები და გავატარე. რა, რაღაცა
პრინციპში უკანო ხარდოქში წინა ხარე დაგჭე იქითა ერთმანეთზე და საბარგულის ელექტროობის მიმაგრებელი მაუბოთ ერთ საათში მოვჭრე. ამიტომ მე მინდა გნახოთ შენ და იურა როგორ ატარებ თავს. აბა ერთმანეთში უკანო როლის გამე დავინახე დაგცო როგორც ხო კოპილოტი ასე ვთქვა ხო კოპილოტი დავარბოთ და მეორე წრეზე რა ცოტა ვისტერ ჩქარავიარა ნახოთ და მე რა გავცხოვოთ ადგილები და შენ საჭის თანდაცოთ და კი ბატონო მიშდებით ჩვენ ანუ ნახოთ რა დროს შედარება შეიძლება პრინციპში დრო რო ნახოთ ნახოთ ანუ რა ეს იქნება ალბათ ახალ ბედა პილოტებისთვის რაღაც მაჩვენებელი რო კი და იქნება სტიმული მივცეთ ყველას რო შეიძლება რაღაც გაკეთება რა ანუ არავი რაღაც დახურული სივრცე სადაც ხალხს არ შეიძლება მოსვლა და მარტივად ყველა მანქანა ერთნაირი არის ყველა მანქანა ერთ სტაფაზე ერთნაირად შეზღუდვაზე და ტექნიკური რეგლამენტის თვალსაზრისით და არის უფრო პილოტზე რა ასე მოწეში სანდროსთან ერთად იურა მანგასაროვი და მითხარი აბა შენი მანქანა როგორ მოამზადეთ რა ეტაპზე ხართ? რა აი პადვესკა გადავაკეთეთ რა. შენი დაამსუბუქეთ ხო როგორ სანდრო მწეღან ახსენეთ? შენი დავასრულებთ სანდროსის დასრულებით და ეხა პადვესკა სანდროსის გავაკეთეთ, ჩემიც გავაკეთეთ და ტესტ დრაივს ვაპირებთ. ნახოთ რა გამოგვივა. და სანდრო შენ პირდა რომ მე მეც უნდა დავშე საჭესთან. აუცილებლად. ნახოთ ერთი როგორი ადრენალინი. ერთი სული მაქვს, მაგრამ მოდი ჯერ ჩაგიჟდებით გვერდით, სანდროს დაუჟდები გვერდით და ნახოთ უკვე როგორ ივლით. მოკლედ ხო რა, მოვიხოდეთ მანქანა ჯანზეა. კი, მეც შემი აგერ ჩაფხუტი. დაიხურე. უამისოთ არ შეიძლება. რა, ეხა რა გავაკეთეთ ჩვენ? პრინციპი წავიდეთ, მოდი მოდი შეგავაკეთოთ. რა, რა, პატარა. სწორებს ვივარჯიშებთ ჩვენ, დროს ავიღებთ. აჰა. და ამ დროს შენ იქნება პროსტან ყველაფრის თანამონაწილე რა, იჯდები მანქანაში და დააკვირდები პირველი რიგიდან, რა. კი ბატონო. მე უკვე რა ნახავ რა როგორ არის იმედია საშიში არაფერი არ არის. ნუ რა ვიცი საშიში ყოველთვის არის და რა ვიცი ნახავ. ნუ დღეს ნუ გარისკავთ ახლა მაინც და მაინც. არა ვარჯიში ვარჯიზე არ არის ხება რომ ვარჯიზე რაღაც რა იარო და რაც კარგად ვარჯიში მიცურა მაქსიმალური ამოიღო მაგრამ. დავდეთ. კი ბატონო. წავედით სათავეში. დავ ან მაგარი იყო. აი. აი მესმის ადრენალინი. ეხა მე ესა ვერ ვივლი ნამდვილად, მაგრამ რა ვიცი, წამოწოდოთ რა. მეცდები, ხო, ცოტა მე მინდა შევიგზნო იგივე ჩემ თავზე. ეხლა ხვდები? ეხლა მიხვდი წონაში რო იკლებე. რა ენერგიას ხარჯავენ ბროლელები რა.
რამდენ კილოს იკლებ მოდი ესეც მითხარი ბარე? არა, ბევრს არა, ნუ პრინციპში ალბათ სითხე გამოდის რა, უფრო მეტი ალბათ კილო, კილო ნახევარი სადღაც გამოდის რა. თუმცა ფუტბოლის შემდეგ ეგრევე წყალი რაღაცა, ნუ მაგასაც. აი მეც ხე პირი გამიშრა უკვე რთული მაქვს წყალს როდის დავლ. მოკლედ კაია, დღემ ჩაიარა, საღამოა უკვე. 8 საათისკენ ვარ. რა მოკლედ შენ რაღაც მახსოვრული შეიტანე ჩვენი კრედიტი. რამდენად დაგეხმარეთ, ვერ გეტყვი, არა? ნუ რაღაც შენი წული შეიტანე. კი, გუნდის წევრი ვარ. გუნდის წევრი ხარ? კი. რაღაც მოინათლე ნახევრად პილოტად. გამოცდილებაც მიიღე, ალბათ პირველი იყავ ვინც ანუ ესე ნახევარ სპორტულ რეჟიმში იარა, ჩვენ რაღაც გეგმავთ კომპანიის PR აქციები გამდინარე. ესეთი საჩუქარი მოუწყოთ კომპანიის მოხმარებლებს, რომ დააპატიჟოთ ერთული კომპანიის მოხმარებლები და რაც გაუკეთოთ ეს სამწლიანი რაღაც რეის ტაქსი დავარქოთ ეს. აჰა, ჩვენიერი იყო, ჩვენიერი. დიდი მადლობა, მოკლედ ერთი დღე გავატარე თქვენთან ერთად და აბა მე კიდე გესტუმრებით აუცილებლად. აბა, კარგად.